ბერთან ბავშვია იმენა. ამის მოწმობა. მე პირადად მოსული ვარ იმის გამო, რომ დედა პარასკევას ჰქონდა ხილვა, რომ საზოგადოება უნდა მივიდეს, მორწმუნე ქრისტიანობა უნდა მივიდეს მის საფლავთან. ხალხს დიდი ნდობა, დიდი სიყვარული აქვს აი წმინდანის მიმართ, ამის გამო ამდენი ხალხი დაიზრა. ტებით იცით რა ნამდვილად? მაესტროზე 9 საათიან გამოსვებაში იყო ქალბატონი დედა პარასკევა. აი აქედან ვიცით. და ამიტომ ერთმანეთს აგებინებს და ამის გამო ამდენი ხალხი შეხვდა. დემონსტრაციასავით მოდის საზოგადოება. ან მოაწექით, ან გამოდით, ისეთ რომ გითხარით, არ რაღაცა წამოდი, რომ მოდის, ხალხი გამოაწექით. ლევან ლევან არ შედიო ბავშვია ცოტა და მერე რა ვქნა არ მოგივა რა ხალხია გეკიდა ხელი ბიჭო ხელი მე შენ ჩაიცი ხალხა ვიცი დასახელება დაიცე ხალხი. აი არ შეიძლება შეუშვით ხომ არ შეუშვა რა არ შეუშვა ბიჭო განჭი ხალხი მაგარი კაროჩე ყველას შეუსრულებ თავისუფლებას. ვაი ღმერთო შენ გუშელი რა კაია. ხო ასე თქო ორი სურვილი უნდა ჩაი. დედა პარასკევამდე ვნახა? იქ თვითონ საფლავამდე ვერ მივაღწიე, კაცო. დედა პარასკევამ ნახა? დედა პარასკევა უთხრა. ხო, ესე იგი მაგას ქონდა ხილვა. ხო და რა ჩამექნება როგორ? კი, კი, იმიტომ გააკეთე ცაც რომ ხელი შევხებოდით და იქამდე მისულიყავით. მე მაგის იმედიც არ მქონდა რომ იქამდე მივიდოდი. საფლავამდე მიხვედი? დიახ, ქალბატონო. და მე რო ვერ მივედი რა ვქნა ეხლა? არა უშავს ის ტერიტორია, იცით რა არის ყველა წირვაზე რო შედი. ეკლესიაში კი დავანთე სანთელი მამა გაბრიელის ხატთან და არა, ეკლესიაში არც კი შევსულვარ, ახლა წამოვედი დაგსამე.